თბილისსა და ახალციხეში ქურდული სამყაროს წევრობის და კანონიერი ქურდისთვის მიმართვის ბრალდებით 4 პირი დააკავეს. ორს ქურდული სამყაროს წევრობაში, ორს კი კანონიერი ქურდისთვის მიმართვაში დებათ ბრალი. დანაშაული 3-დან 10 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პოლიციამ ერთ-ერთი დაკავებული სახლის ჩხრეკისას ამოიღო დიდი ოდენობით თანხა 87,000 ამერიკული დოლარი, ასევე კომპიუტერული ტექნიკა და მობილური ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს და საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ.